კიდევ ერთხელ მოგესალმებით. უყურებთ ქრონიკას 14 საათზე. მე ხატია ქვათაძე ვარ. დედაძე ძალადობის ბრალდებით ბათუმში მამაკაცი დააკავეს. სამების საკათედრო ტაძარში საკვირაო წირვას საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი დაესწრო. ეთიოპიაში თვითმფრინავი ჩამოვარდა, რომლის ბორტზეც 157 ადამიანი იყო. დატოვებს თუ არა თეა წულუკიანი იუსტიციის სამინისტროს მედია მოსალოდნელი ცვლილების შესახებ კვლავ აქტიურად მსჯელობს, თუმცა მმართველი გუნდი ირწმუნება, რომ საკითხი არ განხილულა, თუ რაიმე გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ამას საზოგადოება აუცილებლად შეიტყობს. შაბათის ქრონიკაში მამუკა მდინარაძემ წულუკიანს წარმატებული მინისტრი უწოდა, რომელსაც ქვეყნისათვის ბევრი კარგი აქვს გაკეთებული. იუსტიციის მინისტრი დავით სერგეენკოსთან ერთად ის გამონაკლისია, რომელიც 2012 წლის შემდეგ მინისტრთა კაბინეტის უცვლელი წევრია. მე შემდგომ ხოლმე დაგიდასტურებ, რომ საპარლამენტო უმრავლესობაში მსგავს თემებზე საუბარი, მათ შორის არც ერთ მინისტრზე ჯერჯერობით არ ყოფილა. შეიძლება შეიცვალოს მინისტრი. მსგავსი საუბრები იქნება თუ არა, აუცილებლად ჩაგეყენოთ საქმის კურსში. თან როცა ასეთი გადაწყვეტილებები მიიღება ხოლმე, მედია ხანდახან არის, რომ ჟურნალს ყველა პარტიიდან, ყველა ხელისუფლებიდან ინფორმაცია, ეს ქართული პრობლემა არ არის, ეს არის პრობლემა, რომელიც პოლიტიკაში არის, შეიძლება არც იყოს პრობლემა და კარგია, რომ მედია იგებს სხვაზე უფრო ადრე და აცნობს ამას საზოგადოებას. მსგავსი საკითხი უმრავლესობაში არ განხილულა, თუ რამე მსგავსი იქნება, აუცილებლად გაიგებთ. რატომ დაინტერესდა გამოძიება TBC ბანკის საკითხით ახლა? ამის შესახებ შაბათის ქრონიკაში უმრავლესობის ლიდერმა ისაუბრა. მამუკა მდინარაძის განმარტებით, როგორც ირკვევა, თავის დროზე საეჭვო გადარიცხვები ფინანსური ზედამხედველობის სამსახურმა გაატარა. ამჟამინდელმა სამსახურმა ეს ინფორმაცია მიღებისთანავე გადასცა პროკურატურას. მდინარაძის მტკიცებით, ფინანსური ზედამხედველობის სამსახურს დარღვევების შესახებ ძველი ინფორმაცია არა მხოლოდ TBC-ის, არამედ ბევრი სხვა ფინანსური ინსტიტუტის შესახებაც აქვს. როგორც კი ფინანსური მონიტორინგის სამსახურში ინფორმაცია ფიქსირდება, მაშინვე მან მოახდინა რეაგირება, გადაუგზავნა პროკურატურას ეს ინფორმაცია, გადაგზავნა ინფორმაცია ეროვნულ ბანკში. რა გააკეთა პროკურატურამ? დაიწყო გამოძიება, ასეც უნდა მოქცეულიყო. თავის დროზე ვისაც ევალებოდა მისი აღმოჩენა კერა, არ შეიძლებოდა რომ ვერ აღმოეჩინა, იმან გაატარა, როდესაც ამის შესახებ ინფორმაცია გახდა ცნობილი, ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა აცნობა ორივე უწყებას, ვისაც უნდა ეცნობინა რა მოხდა. დაიწყო სწრაფად გამოძიება. რა მოხდა? აი ეს არის კიდევ გამოძიება რომ არ დაწყებულიყო, ეს იქნებოდა დანაშაული. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი ირწმუნება, რომ გაზრდილი ბიუჯეტის პირობებში ერთ-ერთი სერიოზული პრიორიტეტი მეცნიერება იქნება, რადგან განათლების სრულყოფილი სისტემა განვითარებული მეცნიერების გარეშე მისი აზრით შეუძლებელია. როგორც ბატიაშვილმა შაბათის ქრონიკას უთხრა, დღეს მეცნიერების დაფინანსება იმდენად მცირეა, რომ ახალგაზრდებს მისით დაინტერესების სტიმული არ აქვთ. 2022 წლამდე კი მინისტრის განცხადებით დაფინანსება გაიზრდება და ახალგაზრდებს მეცნიერული კვლევების ჩატარების შესაძლებლობა ექნებათ. დღეს ფაქტიურად ესეთ დაფინანსების პირობებში თითქმის ნულზე დავიყვანეთ ინტერესი ახალგაზრდების, რომელიც მეცნიერებაში გააგრძელებენ მუშაობას. ამიტომ ეს დაფინანსება არის ერთ-ერთი კარგი საშუალება, რომ შევქნათ იგივე ინტერესი იმ ნიჭიერი ახალგაზრდებისა, რომლებიც უნივერსიტეტებში მუშაობენ, რაც შეიძლება მეტი დრო დაუთმონ კვლევებს და როგორც ხშირად გვისაუბრია და ხშირად აღნიშნავთ ხოლმე, წარმოუდგენელია მაღალი ხარისხის განათლების მიღება, ჩვენ თუ არ მივიღეთ ქვეყანაში მაღალი დონის მეცნიერება. განათლების ახალი რეფორმის შესახებ იმედის კვირიდან დღეს უფრო მეტ შეიტყობთ. ხელისუფლება ამისათვის უპრეცედენტო ფინანსურ რესურსს 3 მილიარდ 400 მილიონ ლარს დახარჯავს. რეფორმის ავტორები ვარაუდობენ, რომ ეს ინვესტიცია სიღარიბის დაძლევის ერთ-ერთი მთავარი გზა იქნება. დაგროვებითი პენსიის რეფორმა შესაძლოა შეჩერდეს, თუ საკონსტიტუციო სასამართლო ორი არასამთავრობო ორგანიზაციის სარჩელს დააკმაყოფილებს, მთავარი მექანიზმი გაუქმდება, ანუ სავალდებულო გადახდა. რეფორმის ინიციატორები და მოპასუხე მხარე დარწმუნებულია, რომ სასამართლო სარჩელს არ დააკმაყოფილებს და რეფორმა არ შეჩერდება. ნახეთ, რას ფიქრობენ მოქალაქეები ამის შესახებ და როგორია მსოფლიოს 120 ქვეყნის გამოცდილება დაგროვებით პენსიასთან დაკავშირებით. იმედის კვირა ამზადებს ამ თემის შესახებ რეპორტაჟს. ეკლესია დღეს 60-დან ადამიანის განდევნას იხსენებს. წირვა სამებაში პატრიარქმა აღავლინა და შენდობა ითხოვა. საკვირაო მსახურებას საქართველოს პრეზიდენტიც დაესწრო. სალომე ზურაბიშვილმა მედიასთან სწორედ მიტევების შესახებ ისაუბრა.
განსაკუთრებულია. დღევანდელ დღეს ეწოდება შენდობის კვირიადე, შენდობის დღე. დღეს აღამოს იქნება შენდობის წესი, ასე რომ მომზადდით და მიიღეთ შენდობა. ღმერთმა ინებოს, რომ გაიხსნას ჩვენი გონება, ჩვენი სული. დავინახოთ ჩვენი შეცოდებანი და სიხარულით შევხვდეთ ბრწყინვალე აღდგომას. დღეს არის შენდობის და შემინდეთ, მომიტევეთ და მე მგონი რაც მთავარი არის ერთმანეთს შევუნდოთ. დედაზე ფიზიკური და სიტყვიერი ძალადობის გამო ბათუმში მამაკაცი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 1979 წელს დაბადებული წარსულში ნასამართლები და ამჟამად პირობითი მსჯავრის ქვეშ მყოფია. გამოძიება ოჯახში ძალადობის ფაქტზე მიმდინარეობს. საცხოვრებელი სახლების გაქურდვა და ძარცვა, ბრალდებული, დაკავებულია, მოპარული ნივთების ნაწილი ამოღებული, დანაშაული 5-დან 8 წლამდე პატიმრობით ისჩება. სამართალდამცველებმა კიდევ ერთი ადამიანი ქობულეთის რაიონის სოფელ ლეხვში 2 საცხოვრებლის სახლიდან საყოფაცხოვრებო ტექნიკის ქურდობის ბრალდებით დააპატიმრეს. მის მიერ ჩადენილი დანაშაული 4-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მარნეული კაზრეთის რკინიგზის სოფელ ჭაპალის მონაკვეთზე ლიანდაგიდან დეტალების მოპარვას ცდილობდნენ. გამოძიების შედეგად გაირკვა, რომ ბრალდებული რკინიგზის თანამშრომელმა შენიშნა. დაკავებულმა მას ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა და ნაძარცვი დეტალებით მიმალვას აპირებდა, თუმცა სამართალდამცველებმა შემთხვევის ადგილზევე დააკავეს. ნაძარცვი ნივთმტკიცების სახით არის ამოღებული. უწყების ცნობით გაირკვა ისიც, რომ დაკავებულმა 13 თებერვალს მარნეული კაზრეთის რკინიგზის 27 კილომეტრიდან ლიანდაგის დეტალები მოიპარა. გამოძიება ძალადობით ჩადენილ ძარცვის მცდელობის და ქურდობის ფაქტებზე მიმდინარეობს. ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით ქუთაისში წარსულში ნასამართლები 2 ადამიანი დააკავეს. პოლიციამ ერთ-ერთი საცხოვრებელი ბინის ჩხრეკისას ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი 2 მჭიდი და 9 საბრძოლო ვაზნა ამოიღო. მეორეს კი პირადი ჩხრეკისას ცეცხლსასროლი პისტოლეტი, მჭიდი და 6 საბრძოლო ვაზნა აღმოაჩნდა. დანაშაული 4-დან 7 წლამდე პატიმრობით ისჩება. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური ახალ ეტაპზე გადადის. საბჭოური მანქანები თანამედროვე აღჭურვილობით ჩანაცვლდება. სახანძრო სამაშველო ფუნქციების 2 ახალი ავტომობილი ავსტრიაში უკვე შეიქმნა. ამ მოდელის წარმოებას მალე საქართველოში დელტაც დაიწყებს. ფორდის ახალ მოდელს პირველად დღეს საღამოს ავსტრიიდან იმედის კვირა გიჩვენებთ. ქუთაისში უცნაური პოსტერები გამოჩნდა, რომლის მიხედვით ნიკო ნიკოლაძე, ტიციან ტაბიძე, დავით კაკაბაძე, ექვთიმე თაყაიშვილი და მელიტონ ბალანჩივაძე პარლამენტის ამ ქალაქში დატოვებას მოითხოვენ. ეს მოძრაობა დაიტოვე პარლამენტი ქუთაისში იდეაა. მისი წევრების განმარტებით გზავნილი იმ აქცია პერფორმანსის ნაწილია, რომელიც 12 მარტს 13 საათზე ქალაქის ცენტრალურ ბულვარში გაიმართება. პოსტერების ავტორი მხატვარი ლევან ვეკუაა. ქუთაისისთვის სასიცოცხლოდ აუცილებელია საპარლამენტო ქალაქის სტატუსი, რომელიც ასე უცერემონიოდ წაგვართვეს. პარლამენტი იქნება ქუთაისში. ჩვენ მოვითხოვთ პარლამენტის ქუთაისში დაბრუნებას და ამით ვაპროტესტებთ იმ პოლიტიკას, რომელსაც ეს ხელისუფლება რეგიონების მიმართ ახორციელებს. როგორც კი გაჩნდა კითხვის ნიშანი იმასთან დაკავშირებით, რომ პარლამენტი ქუთაისიდან თბილისში უნდა წაღებულიყო, დაპაუზდა და დასტოპდა მრავალი ინფრასტრუქტურული პროექტი. შეჩერდა 20 სართულიანი მაღალი დონის 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს მშენებლობა, შეჩერდა ასევე მაღალი დონის ბიზნეს ობიექტის მშენებლობა, შეჩერდა მრავალი ინფრასტრუქტურული პროექტი. ეს ყველაფერი რომ ქუთაისში განხორციელებული იყო, ეს ნიშნავს იმას, რომ ქუთაისი ავტომატურად განვითარდებოდა.
ეროვნული სატყეო სააგენტო მოსახლეობას სანიტარული ჭრის მნიშვნელობას განუმარტავს. სამუშაოები ამჯერად ბორჯომში პლატოს ტერიტორიაზე მიმდინარეობს და ჭრები მარტის შუა რიცხვებიდან დაიწყება. როგორც სააგენტოს უფროსის მოადგილე აცხადებს, ხშირად სანიტარული ჭრა ტყის არამიზნობრივ ჩეხვასთან ასოცირდება. რეალურად კი ამის დანიშნულება დაავადებული ტყის კორომების გაჯანსაღებაა. მავნებლის ბეჭდავი ქერქიჭამიას წინააღმდეგ ბრძოლის ერთ-ერთი ღონისძიება გახლავთ სანიტარული ჭრები და ჩვენი მიზანი არის მოსახლეობას მუდმივად მიეწოდებოდეს განახლებული ინფორმაცია ზოგადად სააგენტო საქმიანობას და განსაკუთრებით ამ ტერიტორიაზე განსახორციელებელ ღონისძიებებთან დაკავშირებით. საქართველოს ტურისტული ცნობადობის ამაღლების მიზნით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მსოფლიოში წამყვან მედია საშუალებებთან და ონლაინ ტურისტულ პლატფორმებთან თანამშრომლობას იწყებს. ბერლინში საერთაშორისო ტურისტული გამოფენის ფარგლებში ადმინისტრაციის ხელმძღვანელის CNN-ის, BBC-ის, National Geographic-ისა და Expedia-ს წარმომადგენლებს შეხვდა. საუბრის თემა სტრატეგიულ ტურისტულ ბაზრებზე საქართველოს პოპულარიზაცია იყო. ჩვენ განვიხილავთ ერთად სამუშაო პროცესებს, როგორ შეიძლება ქვეყნის ცნობადობა კიდევ უფრო მეტად გავზარდოთ სტრატეგიულ სამიზნე ბაზრებზე, ასევე ჩვენ შევხვდით საერთაშორისო ორგანიზაციას, რომელიც ფარავს ახალგაზრდული ტურიზმის ნაწილს. ჩვენ ძალიან გვინდა რა საქართველოში დაინერგოს ახალგაზრდული ტურიზმი და შესაბამისად ვისაუბრეთ თანამშრომლობის სხვადასხვა არხებზე, რომლებიც არის მაგალითად რომ მოეწყოს საქართველოში სემინარი, რომელიც დაეხმარება კერძო სექტორს იმაში, რომ სწორედ გაერკვევენ რა პროდუქტია საჭირო იმისთვის, რომ მოვიზიდოთ მეტი ახალგაზრდული ჯგუფები. ეთიოპიაში ადგილობრივი ავიაკომპანიის თვითმფრინავი ჩამოვარდა. ლაინერის ბორტზე 159 მგზავრი და ეკიპაჟის 8 წევრი იმყოფებოდა. ეთიოპიის პრემიერ-მინისტრის განცხადებით ავიაკატასტროფას მსხვერპლიც მოჰყვა, დაღუპულთა ზუსტი რაოდენობა ჯერჯერობით უცნობია. ტრაგედია ადგილობრივი დროით დილის 8 საათსა და 44 წუთზე მოხდა. ბოინგ 737 რეისს ნაირობის მიმართულებით ასრულებდა. ავიაკომპანიის წარმომადგენელთა თქმით, ლაინერთან კავშირი აფრენიდან 6 წუთის შემდეგ გაწყდა. ავიაკატასტროფის გამომწვევი მიზეზი ამ დროისთვის უცნობია. ტურბულენტურ ზონაში მოხვედრის გამო ავიაკომპანია Turkish Airlines-ის თვითმფრინავის ბორტზე მგზავრები დაშავდნენ. ოფიციალური ცნობით 30 ადამიანმა სხვადასხვა დაზიანება მიიღო. სამგზავრო ლაინერი, რომელიც რეისს სტამბოლიდან ნიუ-იორკის მიმართულებით ასრულებდა, ჯონ კენედის აეროპორტში მშვიდობიანად დაეშვა. დაშავებულები ადგილობრივ საავადმყოფოებში გადაანაწილეს. მგზავრების უმეტესობას დაჟეჟილობა, მსუბუქი მოტეხილობა და ჭრილობები აღენიშნებოდა. ავიაკომპანიის წარმომადგენელთა ცნობით თვითმფრინავი ტურბულენტურ ზონაში იმ დროს მოყვა, როდესაც ის ნიუ-იორკ უახლოვდებოდა. ძლიერმა ქარიშხალმა არკანზასისა და ლუიზიანას შტატებში ათასობით ადამიანი ელექტროენერგიის გარეშე დატოვა. დანგრეულია საცხოვრებელი სახლები, დაზიანებულია ინფრასტრუქტურა და ათობით ავტომობილი. დაშავებულთა შესახებ კი ჯერჯერობით არ გავრცელებულა ინფორმაცია. ცალკეულ რაიონებში სწავლა შეწყდა და აეროპორტებმა ავიარეისები გადადეს. მექსიკაში შეიარაღებულ თავდასხმას 15 ადამიანი ემსხვერპლა. შემთხვევა ღამის კლუბში მოხდა. სამართალდამცველთა განცხადებით შენობაში 5 ნიღბიანი მამაკაცი შეიჭრა და ბართან მყოფებს ცეცხლი გაუხსნეს. თავდასხმის შემდეგ ბოროტმოქმედები ადგილიდან მიიმალნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით თავდასხმა კრიმინალური დაჯგუფების ელმაროს წევრების ორგანიზებულია. პოლიციას ბოროტმოქმედები ჯერ არ დაუკავებია. კოლუმბიაში მცირე ზომის თვითმფრინავი ჩამოვარდა, ინციდენტს მსხვერპლიც მოჰყვა. დაღუპულია ბორტზე მყოფი 14 ადამიანი. თვითმფრინავი ქალაქ სან-ხოსე დელ გუავიერედან ვილიავისიოში მიფრინავდა. ის ავიაკომპანია ლაზერის საკუთრება იყო. ავიაკატასტროფის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. ნიკოლას მადუროსა და ხუან გუაიდოს მოწოდებების გამო კარაკასის ქუჩებში ათასობით ადამიანი გავიდა. აქცია ეგრეთ წოდებული და დროებითი პრეზიდენტების მხარდამჭერებს შორის დაპირისპირებაში გადაიზარდა. დემონსტრანტების გაშველებას სამართალდამცველები ცდილობდნენ. ახალი საპროტესტო ტალღა ქვეყანაში ელექტროენერგიის მასობრივ შეწყვეტას მოჰყვა. მადუროს გუნდი ამაში ამერიკის შეერთებულ შტატებს ადანაშაულებს.
უკრაინის დედაქალაქში პოლიციასა და ულტრამემარჯვენე დემონსტრანტებს შორის შეტაკება მოხდა. აქციის მონაწილეები პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენობასთან იყვნენ შეკრებილები. მათი მთავარი მოთხოვნა კორუფციაში ეჭვმიტანილების დაკავება იყო. პოლიციამ მომიტინგეების წინააღმდეგ ცხელმსადენი გაზი გამოიყენა. შეტაკებისას 3 ადამიანი დაშავდა. პარიზში კი მოძრაობა ყვითელი ჟილეტების მორიგი აქცია შედგა. მიტინგი ამჯერად მშვიდობიანი აღმოჩნდა და ექსცესების გარეშე დასრულდა. მანიფესტაციაზე ყვითელი ჟილეტიანების გარდა ვარდისფერ სამოსში გამოწყობილი ადამიანებიც გამოჩნდნენ. აქტივისტები ამბობდნენ, რომ ამ ფორმით ქალთა დღეს აღნიშნავდნენ და ქალებზე ძალადობას აპროტესტებდნენ. მიტინგები პარიზსა და საფრანგეთის სხვა ქალაქებში გასული წლის ნოემბერში დაიწყო. აქტივისტები მაკრონის მთავრობის სოციალურ პოლიტიკას აპროტესტებენ და საწვავზე გადასახადის გაზრდის წინააღმდეგნი არიან. ლონდონმა დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის შესახებ ბრიუსელის წინადადებას მხარი არ დაუჭირა. განცხადება ბრექსიტის საკითხებში მთავარმა მედიატორმა მიშელ ბარნიემ გაავრცელა. მაღალჩინოსნის განმარტებით მხარეებს შორის უთანხმოების მთავარი საკითხი ჩრდილო ირლანდიასთან საზღვარი და ბრექსიტის შემდეგ ევროკავშირთან საბაჟო კავშირია. გააქტიურებული რუსული აგრესიის ფონზე ლატვიის პრეზიდენტი ევროკავშირის ქვეყნებს საერთო მიზნის ირგვლივ გაერთიანებისაკენ მოუწოდებს. რაიმონდ ვეიონისის თქმით, ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ რუსული აგრესიის შეკავებაა. ეს ლატვიის პრეზიდენტმა გერმანულ მედიასთან თქვა. ჩვენ გვჭირდება შემაკავებელი ფაქტორი იმისათვის, რომ ერთ დღესაც რუსეთი ევროპის რომელიმე ქვეყანაში არ შეიჭრას, ისე როგორც მან ეს უკრაინაში გააკეთა. განაცხადა ვეიონისმა და აღნიშნა, რომ ამ საფრთხის გათვალისწინებით ევროპა ერთიანი უნდა იყოს. 20 ოქრო 10 ვერცხლი და 8 ბრინჯაო. კალიფორნიაში საზღვაო ქვეითების ჩემპიონატში საქართველოს შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებმა სწორედ ასეთი შედეგი აჩვენეს. შეჯიბრის 7 ქვეყნის წარმომადგენელ დაახლოებით 200 მონაწილეს შორის სპორტის 8 სახეობაში გაიმართა. ქართველმა სპორტსმენებმა 7 ტურნირში მიიღეს მონაწილეობა. კალათბურთში ფინალურ მატჩში მათ ამერიკის გუნდი დაამარცხეს და წლის ჩემპიონები გახდნენ. იასპარეზეს მშვილდოსნობაში, ცურვაში, ნიჩბოსნობაში, ეტლით სირბილში, ველოსპორტსა და მიზანში სროლაში. დაჭრილი სამხედროები საქართველოში 12 მარტს გამთენიისას დაბრუნდებიან. თბილისის ოლიმპიურ სასახლეში საკალათბურთო სუპერლიგის მე-12 ტურის შეხვედრები გაიმართა. ერთ-ერთმა ლიდერმა ქუთაისმა ტიტებს 75-66 მოუგო. 22 ქულით ტიტების შემადგენლობაში ილია ლონდარიძე საუკეთესო იყო. დღის მეორე შეხვედრაში მგზავრებმა დინამო 88-71 დაამარცხა. თესეო ჰიუნდაიმ კი 77-65 აუთსაიდერ რუსთავს სძლია. სუპერლიგის მე-12 ტურის ბოლო შეხვედრაში ერთმანეთს თბილისური გუნდები დელტა და კაქტუსი შეხვდნენ. დელტამ კაქტუსი 87-64 დაამარცხა. თორი თამაში გამოვიდა მთლიანობაში, თამაშის რაღაც მომენტში შეიძლება დიდი აესხვაობითაც ვიგებდით, მაგრამ მე ვიცოდი რომ ტიტები არ მოგცემდა მოდუნების საშუალებას და ესეც გამოვიდა ძალიან მოკლე პერიოდში თამაში გამოასწორა ტიტებმა და შეიძლება დაწინაურდა კიდევაც, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად ბევრი შეცდომისა, ჩემმა ბიჭებმა ბოლომდე იბრძოლეს და ვფიქრობ, რომ დამსახურებულად გავიმარჯვეთ. ქუთაისი ერთ-ერთი საუკეთესო გუნდია ჩემპიონატში. რაც შეეხება ტიტებს, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყველა თამაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს თამაში რომ მოგვეგო, რა თქმა უნდა, წინა ვიწეოდით, მაგრამ მე ვამაყობ ჩემი ბიჭები პირველ რიგში, იმიტომ რომ ესეთ გუნდს როგორიც ქუთაისია ბოლომდე ეთამაშა და ბოლომდე მიიყვანო საქმე. რა თქმა უნდა, დასაფასებელია. მარაკეშის გრან-პრის მეორე დღეს ლაშა შავდათუაშვილი ფინალში რუს დენის იარცევთან დამარცხდა და ვერცხლის მედალს დასჯერდა. მან ფინალამდე ალჟირელი, რუმინელი და გამბიელი მეტოქეები დაამარცხა. მედლების გარეშე დარჩნენ ფრიდონ გიგანი, ნუგზარ ტატალაშვილი და ბექა დონღვანი. დღეს ტატამზე 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში საჭიდაოდ გიორგი პაპუნაშვილი გავა. ტურნირის პირველ დღეს კი ბრინჯაოს მედალი ამირან პაპინაშვილმა მოიპოვა. სერბეთის ქალაქ ნოვისადში მიმდინარე ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს თავისუფალი სტილით მოჭიდავე 23 წლამდელთა ნაკრებმა 4 წონაში მოიპოვა მედლები. ედემი ბოლქვაძე ვერცხლის პრიზიორი გახდა. ბრინჯაოს მედლებს დაეუფლნენ რობერტ დინგაშვილი, ტარიელ გაფრინდაშვილი და გივი მაჭარაშვილი. დღეს მედლების ბოლო 5 კომპლექტი გათამაშდება და საქართველოს ნაკრები კიდევ 4 ბრინჯაოსათვის იბრძოლებს.
საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები რაგბი ევროპის ჩემპიონატ ტურნირის მეოთხე შეხვედრაში დღეს გერმანიის ნაკრებს უმასპინძლებს. პორტუგალოსნების გერმანელებს ქუთაისის აია არენაზე უმასპინძლებენ რაგბი ევროპის ჩემპიონატზე ჩვენმა გუნდმა 3-ვე თამაში მოიგო და 13 ქულით პირველ ადგილზეა. გერმანიის ნაკრებს კი მხოლოდ ერთი სატურნირო ქულა აქვს და ბოლო მე-6 პოზიციაზეა. საქართველო-გერმანიის შეხვედრა დღეს აია არენაზე 16 საათზე დაიწყება. ჩვენი გუნდი რაგბი ევროპის ჩემპიონატზე ბოლო შეხვედრაში 17 მარტს რუსეთის ნაკრებს ესტუმრება. გუდაურში სარეიტინგო სნოუბორდ კროსის შეჯიბრება დასრულებულია, მასში 8 ქვეყნის 14 სპორტსმენი მონაწილეობდა, მათ შორის 2 ქართველი სნოუბორდისტის ჩემპიონი ესპანელი მარკ როური გახდა. ვისერგო მეორე და მესამე ადგილები მანანა გაბელია კვლავ გუდაურიდან გვერდება. გუდაურში სნოუბორდ კროსის სარეიტინგო შეჯიბრი დასრულებულია, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, ჩემპიონი გახდა ესპანელი სნოუბორდისტი მარკ როური, ხოლო მეორე, მესამე და მეოთხე ადგილები რუმინეთს, უკრაინასა და დიდ ბრიტანეთს შორის გადანაწილდა. დღეს გუდაურში სპეციალურად მათთვის მოწყობილ 1 კილომეტრიან ტრასაზე საკუთარი საუკეთესო მონაცემების დაფიქსირება 14 სპორტსმენმა სცადა და მათ შორის იყვნენ ქართველი სნოუბორდისტებიც. საოცარ ემოციებში ვარ. ეს ჩემთვის პირველი მოგება არ არის, თუმცა მომავალი მსოფლიო ჩემპიონატისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია. უკვე შემიძლია ვთქვა, რომ მიყვარს გუდაური და ზუსტად ვიცი, აუცილებლად დაუბრუნდები როგორც ტურისტი მაინც. ეს იყო ერთ-ერთი ეტაპი მოსამზადებელი 2023 წლისთვის. შეფასებები გვაქვს ძალიან დადებითი. შეიძლება ვთქვათ, რომ საქართველოს ეს გამოცდა ძალიან წარმატებით ჩააბარა და კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა შემდეგი სხვა ასპარეზობებისთვის. ეხლა მომავალ შაბათ-კვირას გვექნება უკვე იგივე სახეობები უბრალოდ სკიკროსში, იგივე სარეიტინგო და იგივე ევროპის თასი და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამას წარმატებით გავართმევთ თავს. სნოუბორდ კროსის ევროპის თასი ამით გუდაურში დასრულდა, ახლა უკვე მზადება იწყება სკიკროსის შეჯიბრისათვის, რომელიც მომავალ კვირას 15, 16 და 17 მარტს გაიმართება. ორგანიზატორი ამ ყველაფრის არის საქართველოში მთის კურორტების განვითარების კომპანია და საქართველოს სათხილამურო ფედერაცია, ხოლო საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის ეგიდით იმართება. მთელი ეს შეჯიბრები არის ერთი დიდი მზადება 2023 წელს მსოფლიო ჩემპიონატისათვის, რომელიც ბაკურიანში თხილამურითა და სნოუბორდით სრიალში გაიმართება. მადლობა მანანა გაბელია საუბრობდა გუდაურიდან. ოდესაში ქართული დიასპორის წარმომადგენლებსა და სტუდენტებს საქართველოს ახალგაზრდა ელჩი წარუდგინეს. სანდრო თოფურიამ ახალგაზრდულ დიასპორულ ორგანიზაცია ივერიელს მულტიმედიური ტექნიკა გადასცა და სამომავლო გეგმების შესახებ ისაუბრა. მიმდინარე წელს ახალგაზრდა ელჩის ოფისი უკრაინაში დიასპორის წარმომადგენლებისა და სტუდენტების მონაწილეობით სხვადასხვა სახის ღონისძიებას გეგმავს. შევხვდით საგანმანათლებლო ქართულ ცენტრთან, ივერიასთან და გადავეცით მათ მულტიმედიური ტექნიკა, შევხვდით პატარებს, გავეცანით მათ და მივეცით იმის საშუალება, რომ მათ იგრძნონ მიუხედავად იმისა, რომ არიან სამშობლოდან შორს, ჩვენ ვზრუნავთ მათზე. ჩვენმა დიასპორამ დაგეგმა რამოდენიმე ღონისძიება. დღეს ჰქონდა ბატონ სანდროს ასევე მეც შეხვედრა საკვირაო სკოლის აღსაზრდელებთან. ბატონმა სანდრომ გადასცა მათ საჩუქრები, ყვალინდელი დღეც აუცილებლად მნიშვნელოვანია. შეხვედრა გვექნება ჩვენს ახალგაზრდა, ესე ვთქვათ, თაობასთან, სტუდენტებთან, სკოლის მოსწავლეებთან. გიდი და ეზღნება გაბოს. მწერალ ლექსო პაიკიძის 2 წიგნის პრეზენტაცია შედგა. მხატვრულ დოკუმენტური გიდი რამდენიმე ადამიანის თავგადასავალს აღწერს. რაც შეეხება რომანს, ავტორი იმედოვნებს, რომ მკითხველი ტექსტის მიღმა უფრო მეც დაინახავს. თანამედროვე რეალობა კარნახობს, რომ გიდი ხშირ შემთხვევაში მას უწევს მომსახურება იმ ხალხის, ვისთანაც ცოტა ხნის წინ ასე თუ ისე კარგი ურთიერთობები ჰქონდა და ეხლა სახელმწიფოების გულისხმობს. ხო, ამიტომ ბევრი ნიუანსია, რომელიც საინტერესო იქნება მკითხველისთვის. ეძღვნება გაბოს, ქვია მეორე წიგნის პირველი რომანია ჩემთვის და მედი მაქვს სწორი გამოხმაურება ექნება და რაღაც აქცენტები არ გაკეთება, მაინც ტექსტის გულახდილობაზე და უფრო მეც დაინახავს პოტენციური მკითხველი. ამ შების ბოლოს ნახოთ, რა სამზადებს დღევანდელი გადაცემისათვის იმედის კვირის გუნდი. კიდევ უფრო დიდი ჭრილობა დამიმატეს იმით, რომ შეიწყალეს მკვლელი. სალომე ზურაბიშვილის შეწყალების კონსტიტუციურ უფლებას იუსტიციის სამინისტრო საკუთარი ნებით უნაწილებს.
შეწყალების პრაქტიკა ზოგჯერ უფრო ამნისტიას ემსგავსებოდა. ვინ აიღებს პასუხისმგებლობას მსჯავრდებულთა შეწყალებაზე? ეს არის დამცირება პრეზიდენტის ინსტიტუტის. მან პასუხისმგებლობა აიღოს აი ამ გადაწყვეტილებაზე, როგორც სახელმწიფოს უმაღლესმა პირმა. შეწყალების რეკორდსმენი ექს-პრეზიდენტები და კითხვები, რომლებიც კონკრეტული მსჯავრდებულების გათავისუფლებას მოხვა. ნახეთ კვირას 9 საათზე. ეს არის ფაქტი. ერი ჩამოვარდა. ქაღალდის სახში ვცხოვრობ. ეს ყოფილი მერის არგუმენტია. მე რო წავედი, არ იყო ესე. ქუთაისში მილიონობით ლარია გაფლანგული. მერია არ აკონტროლებდა და არ ამოწმებდა მის მიერ გაცემული ნებართვებს. გადათხრილი გზები და ჩამოშლილი კედლების სავარდო და სამაისო ქალაქში. ნახეთ 9 საათზე. აგარა ვარ დედაშვილი და ვწვალობ ორივე. ცხოვრება მიცვალებულთან ერთად. სანამ ცოცხალი ვარ, სულ ასე ვიქნები. რატომ არ კრძალავენ დედები გარდაცვლილ შვილებს სასაფლაოზე? სადაც ჩემი შვილი იქნებოდა, მეც უნდა ყოფილიყავი. გლოვის უჩვეულო ფაქტები. ნახეთ დღეს 9 საათზე. ის ყველა სიახლეს ტრადიციულად გაეცნობით ვებგვერდზე იმედი ნიუსში შევხვდებით კიდევ ერთხელ 17 საათზე. დროებით.